Principii, la principii, că-ți mai se azura, s-a înțeles că tu se azumă de registrație, altă dată, e un zon binaris, roast, rase, că un limit este negativ. Kuris regioni, სახელმწიფო სრწმუნებულის ადმინისტრაციის ორგანიზებით გაიმართა შეხვედრა მუნიციპალიტეტის მერებთან და საკრებულოს თავმჯდომარეებთან. შეხვედრა შეეხო მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმას და საქართველოს სოფლებისა და დაბების დამისამართების პროექტს. შეხვედრაზე გავცვალეთ ყველა ის ინფორმაცია, რომლებიც მნიშვნელოვანია ორივე რეფორმის დროულად და ეფექტიანად დასრულებისთვის. Sunt საქართველოში მიმდინარეობს საჯარო რეესტრის მიერ სისტემური რეგისტრაცია, მათ შორის აღნიშნული პროცესი მიმდინარეობს გურიაში, სამივე მუნიციპალიტეტში. Აღნიშნულ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია სამივე მუნიციპალიტეტის ჩართულობა, სოფლის წარმომადგენლების ჩართულობა, ვინაიდან მათ უნდა მიაწოდონ საჯარო რეესტრის წარმომადგენლებს ამოწურავი ინფორმაცია მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით, რომ მოხდეს აღნიშნული პროცესის წარმატებით და შეუფერხებლად განხორციელება.